4 ოქტომბრის მთავარი დასაცავი არის საქართველოს დროშა. ხუთჯვრიანი საქართველოს დროშა. ივანიშვილმა მოახერხა იმდენი, რომ მიიტაცა ხელისუფლება. ივანიშვილმა მოახერხა, რომ გამოკეტა ჩვენი თანამებრძოლები ციხეში. ივანიშვილმა მოახერხა, რომ ახალგაზრდებს ყოველდღიურად იჭერს. ივანიშვილმა მოახერხა, რომ ფაქტობრივად ცივილიზაციურ სამყაროს ჩამოერჩურა ქართველი ხალხი. ვერ წაგვართვა დროშა. ეს დროშა მე მინდა მოგმართოთ ქართველებო. ყველა სახლში, ყველა კორპუსზე გადმოფინეთ საქართველოს დროშები. ჩვენს მეზობელ თურქეთში რო გადახვიდეთ, აგერ 100 მეტრში. როგორ მოიცა თურქეთზე ნაკლები პატრიოტები ვარ ჩვენ. ყველა სახლზე, ყველა ეზოში საქართველოს დროშა. ბიძინა ივანიშვილს როგორც ეშმაკს პირჯვრის გადაწერის ეშინია. ზუსტად ისე ეშინია საქართველოს დროშის ბიძინა ივანიშვილს და მე დარწმუნებული ვარ. ყველამ ჩაერთეთ ამ კამპანიაში, ეს არ არის პარტიული კამპანია. მე მზად ვარ, არანაირი მანდატი არ მაინტერესებს. მე ვარ ერთი რიგითი თქვენი თანამებრძოლი. მზად ვარ ჩემი ტყავი დავდო ამაზე. ეს დროშა გვაქვს დასაცავი. ყველამ სადაც წახვალ, სადაც გამო